საქართველოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საექსპორტო პროდუქტი, აზოტოვანი სასუქების ექსპორტი შემცირებულია, წლიური ვარდნა 40%-ს აღწევს. 2023 წლის იანვარ-სექტემბერში სულ 123 მილიონი დოლარის ღირებულები, 323 000 ტონაზე მეტი აზოტოვანი სასუქი გავიდა საერთაშორისო ბაზრებზე. კლების მიუხედავად, აზოტოვანი სასუქები საქართველოს ძირითად საექსპორტო კალათაში მაინც მეექვსე ადგილზეა. ვით არის განპირობებული და გამოწვეული ექსპორტის შემცირება და რამდენად არის დივერსიფიცირებული საექსპორტო ბაზრები? ამ თემებზე ჩვენ სტუმართან კომპანიის რუსთავის აზოტის დირექტორის პირველ მოადგილესთან ლევან ბურდილაძესთან ერთად ვისაუბრებ. ის პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით ბატონ ლევან და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს დღესდღეობით. ბატონ ლევან, დავიწყოთ ამ განმარტებითი ნაწილით. რით არის თქვენი დაკვირვებით, რით არის განპირობებული ექსპორტის მაჩვენებლის შემცირება? რამ გამოიწვია კლება? კი ბატონო, პირველ რიგში მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენი საწარმო მუშაობს სრული დატვირთვით. თქვენ ახლა ახსენეთ თანხაში გადაყვანილი მოცულობა ექსპორტის. თანხობრივად ექსპორტი შემცირებულია, თუმცა რაოდენობრივად გაზრდილია, მაგალითად ცნობის მოცულობაში გაზრდილია და თანხაში არის შემცირებული. კი, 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 ახლა მეკითხეთ მაგის მიზეზებს. გაიაფებული ანუ პროდუქტი ბატონო ლევან, ხო? დიახ, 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 გასულ წელთან შედარებით ფასები არის დრამატიკულად შემცირებული ჩვენ პროდუქციაზე სამწუხაროდ, მაგრამ რაოდენობრივად თუ ავიღებთ გასული წლის 10 თვის განმავლობაში 320.000 ტონაზე მეტი იყო ექსპორტირებული ამონიუმის ნიტრატი ჩვენს მიერ. წელს 10 თვის განმავლობაში არის 350.000 ტონაზე მეტი ექსპორტირებული. ანუ რაოდენობაში ექსპორტი გაზრდილია, თუმცა როგორც ზემოთ აღნიშნე, იმის გამო, რომ ფასები არის დრამატიკულად შემცირებული, რა თქმა უნდა, თანხაში ნომინირებული ეს შემცირებულად გამოიყურება. მიზეზი რა არის ბატონო ლევან, რა გამოიწვია? ფასების ასე დაცემა. თქვათ უკავშირდება თუ არა პოსტპანდემიურ პერიოდს, ან უკრაინისა და რუსეთის ომს? გეტყვით. ბევრი მიზეზია, აქ არ არის ერთი მიზეზი, ეს რამოდენიმე მიზეზი არის, რომელმაც გამოიწვია ფასების ესეთი რადიკალური შემცირება. აქ არის, რა თქმა უნდა, რუსეთ-უკრაინის ომი ერთ-ერთი მიზეზი მთავარი. კერძოდ, სწორედ სანქციების გამო, რომელიც შემოღებული იქნა რუსეთის წარმოებელი კომპანიების მიმართ, რუსი წარმოებლები იძულებული გახდნენ ამ სანქციების შემდეგ, რომ დემპინგურ ფასებად გაიყიდათ თავიანთი პროდუქცია ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის უზარმაზარი ბაზრები, როგორიც არის მაგალითად ბრაზილია, პაკისტანი, ინდოეთი და ასე შემდეგ. ამან რა თქმა უნდა გავლენა მოახდინა აზოტოვანი სასუქების ფასებზე, საერთაშორისო ბაზრებზე და რა თქმა უნდა დაწია ფასი აზოტოვანი სასუქების. გარდა ამისა, გაზის გაიაფებამაც მოახდინა გავლენა, ვინაიდან აზოტოვანი სასუქების წარმოებაში ძირითადად ნედლეული მომხსენებათ ეს არის ბუნებრივი აირი და როდესაც ნედლეულის ფასი იაფდება შესაბამისად პროდუქციის იაფდება, საბოლოო პროდუქტის იაფი ხდება. ასე რომ ეს მრავალი მიზეზი არ არის ერთი და ორი მიზეზი. ფიქრობთ, რომ ეს გავლენას მოახდენს ბატონო ლევან? ფიქრობთ, რომ ეს პირობა, ეს ფაქტორები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ნელ-ნელა დალაგდება და გარკვეულწილად დაუბრუნდება ძველ ნიშნულს, თუ არ გაქვთ ესეთი მოლოდინი? ორი ძირითადი ფაქტორი ჩამოთვალეთ: ხელოვნური დემპინგი და ბუნებრივი აირის გაიაფება. ფიქრობთ, რომ თქვათ ბუნებრივი აირის ფასი იგივე ნიშნულზე დარჩება, თუ გაძვირებას ელოდებით და ეს დემპინგის შოკიც გაივლის თუ არა? იცით როგორ არის, ეხლა მოგეხსენებათ, აზოტოვანი სასუქების სეზონი დაკავშირებულია საგაზაფხულო სასუქო სამეურნეო სამუშაოებთან. ჩვენი მოლოდინი არის, რომ ეხლა ზამთარიც უკვე პრინციპში დაიწყება მალე, ჩვენი მოლოდინი არის, რომ ბუნებრივი აირის ფასი გაიზრდება ევროპაში, შესაბამისად ნედლეულის გაძვირება გამოიწვევს ერთგვარად საბოლოო პროდუქტის გაძვირებასაც და ამასთან დაერთვება ასევე სეზონისთვის მომზადება. იმიტომ რომ ფერმერებს დაჭირდებათ მომარაგება სასუქების, რაც ნიშნავს იმას, რომ მოთხოვნა გაიზრდება. შესაბამისად ეს ყველაფერი გარკვეულწილად გამოიწვევს ფასის მატებას, თუმცა ჩვენი მოლოდინი არის, რომ
ეს არ იქნება რაღაცა ისეთი განსაკუთრებული ზრდა ფასების, თუმცა დღევანდელ ფასებთან შედარებით აუცილებლად მოიმატებს. ეს არის ჩვენი მოლოდინი. არაჩეხლა საექსპორტო ბაზრებს, ბატონ ლევან, მინდა რომ მოვასწრო ეს თემაც. ყველაზე მეტი მოთხოვნა, ყველაზე დიდი საექსპორტო ბაზარი თქვენი პროდუქტისთვის რა არის? ჩვენი სტრატეგიული ბაზარი იყო და რჩება ევროკავშირის ქვეყნები. მოგესალმებით, ასოცირების ხელშეკრულების თანმოწერის შემდეგ საქართველოს პროდუქცია განთავისუფლებულია ანტიდემპინგული და საბაჟო მოსაპყრებლებისგან ევროკავშირის ქვეყნებში. ეს ჩვენ გვანიჭებს უდიდეს პრივილეგიებს, იგივე თქვათ რუსეთის წარმოებულ კომპანიებთან შედარებით. რა თქმა უნდა, ევროკავშირის ქვეყნები დარჩება ჩვენ სტრატეგიულ ბაზრებად, ასევე სამხრეთ ამერიკის ქვეყნები, აფრიკის ქვეყნები, ინდოეთი მათ შორის და სამწუხაროდ უკრაინა. აი ამ ომის გამო უკრაინაში რაც ომი დაიწყო, მას შემდეგ ჩვენ უკრაინაში ერთ-ერთი ტონა ვერ გავყიდეთ. და უკრაინა იყო ყოველთვის პრემიალური ბაზარი ჩვენთვის, მაგრამ ამ ომის გამო ჩვენ უკრაინის ბაზარი სამწუხაროდ დავკარგეთ. ფიქრობთ რომ დაბრუნდებით თქვა წლის ბოლოსთვის თუ კონფლიქტზე ხართ მაინც? იცით როგორ არის, ეხლაც გვაქვს გარკვეული არის რაღაც შემოთავაზებები, რომ არა ძირითადი პორტების, როგორც არის მაგალითად ოდესა, ხერსონი, ნიკოლაევი, ვინაიდან იმპორტებში ეხლა მოხსენებას ამდგომარეობაც არის, მაგრამ ერთგვარად შემოვლითი გზებით უკრაინაში პროდუქციის შეტანის ასე ვთქვათ სურვილი და ინტერესი არსებობს, მაგრამ ჩვენ მაინც საფრთხის შემცველია, იცით ეს ყველაფერი, სანამ სიტუაცია არ დასტაბილურდება უკრაინაში, ჩვენ მაინც თავს ვიკავებთ, ვინაიდან უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუმარი იყო რუსთავის აზოტის დირექტორის პირველი მოადგილე ლევან ბურდილაძე.